Ob es an der Bild, du kannst mir auch die Gitarre scrollen, mega hart, Georg hat die Liam. Da, das Gast auch nicht, da Liam am besten bei das. Every breath you take, das Ding ist, dass gut Policies. Ihr Top Levin hat sagen, wie er ist. Acoustic University. Marjona Kelly, solo ერთი და იგივე მეორდება. Განახეთ ნელა. ჩაკრავი ქენით, მედიატორი, ესე მდგომარეობაში დახრილან. Სულ ესე მეორდება. Რაც ახლა ხა აკორდებს, ეს არის G9, ანუ G9. Majorly, schriani. Mesame lachivet mexe sims, meoreshi, mesame sims. Notilla, notiso. Mesalis, jetra. Odit chesavali gabiarot, simoris, jetra ti treba. Შემდეგ არის M9 მინორული ცხრიანი. Ეს არის მეორე ლადი მეხუთე სიმი და მეოთხე ლადი მეოთხე სიმი. ესე იგი ესეთი რაღაც გამოდის. Შემდეგ C5 ბარე Lianan, Besamelachi, Hutisimi, Da, Mehutelachi, Besameda, Beotresim. C'est la rata. Chenek, Vastrialet, Mehutelachi, Mehuteda, Meshudelachi, ou la Giposizia, Giverobots, Tsehutia, on Ganuga, Kakitreze, et on Magdeba, Tehuti. Quand on dit ça, c'est très bien. T'as chanté qui s'est bien entré. Non, t'as mal écrit, mais every move, every breath you take. Oh, can you see? C'est C'est
პოზიციურად ჩაოლებრივად. Oh, can you see? You belong to me. So, j'ai tra. Ეს არის ლა მაჟორი, მეორე ლაჩივი ერთ. მეორე, მესამე და მეოთხე სიმებს, ძალიან ვაჟრად, მეხუთედან ქვევით. Every step you take. D5, მოდი შემდეგ. Stiasa. Კიდევ ერთხელ გავიაროთ. M3. ხუთზე D5-დან ნახევარი ტონი თავდივართ პოზიციურად ხელი არ იცვლება და ესეთი რაღაცა F5 პოზიცია იგივეა აღონ ვამაღლებთ ანუ ეს არის მი ბემოლ 5 არის მე6 ლადი F5 არის მე8 ლადი უკვე პოზიცია იგივეა ეს ამღერებში ესენი მეორდება ანუ ესეთი რაღაც გამოდის მე ის მე ბემოლ 5-ზე ბუნდებით ისევ პლიზ და ისევ შესავალია შემდეგ M 9 C 5 M 9 ეს არის მთელი ამ სიმღერის განვითარება სადამ ციცვლება რაღაც რაღაცეები სიმღერაში მის ყველა წელი გავიარეთ. სირთულე ამ სიმღერაში არაფერი არ არის, ვოკალურად არ არის ადვილი შესრულებელი ეს სიმღერა, ნამდვილად გამორჩეული სიმღერაა, ჰიტია ნამდვილი. ისურვებ წარმატებას. მაგრამ ყოველდღე